დიდი მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრისა და კოალიცია განათლება ყველასთვის საქართველო მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს პრეზენტაცია გამართა. საზოგადოებას კამპანიის ეტაპები და კონკურსის პირობები გააცნეს. პრეზენტაციაზე ასევე წარადგინეს ვებგვერდი T-Prize G, რომელზეც კონკურსში მონაწილეების მსურველი მასწავლებლები დარეგისტრირდებიან. ეს გახლავთ არაჩვეულებრივი ინიციატივა, რომელიც პედაგოგის პროფესიულ მოტივაციას, ზოგადად პროფესიის პოპულარიზაციას შეუწყობს ხელს და რაც მთავარია, ჩვენ გავხდებით გლობალური მასშტაბით მსგავსი ინიციატივების წევრი და ქართულ პედაგოგებს სამომავლოდ შეეძლებათ საერთაშორისო დონეზე ესეთ მნიშვნელოვან კონკურსებში მონაწილეობა. მინდა მადლობა გადავუხადო აღნიშნული ღონისძიების თითოეულ ორგანიზატორებს და მხარდაჭერს ბატონი ბადრი პატარკაციშვილის ოჯახს. კარგი მასწავლებელი ძლიერი საზოგადოების საწინდარია. ჩვენს მასწავლებლებს ურთულეს პერიოდში მოუწიათ საქმიანობა. წარმატების მიღწევა მრავალმა ჩვენგანმა მასწავლებლის დახმარებით შეძლო. მასწავლებლობა პრივილეგია, ხელოვნება და პასუხისმგებლობაა. კარგი მასწავლებელი ცხოვრებას გვასწავლის. ამ პროფესიას დაფასება და განვითარება სჭირდება. მასწავლებლობა სასურველ პროფესიად უნდა იქცეს ახალგაზრდებისთვის. ჩვენი მომავალი მასწავლებლების ხელშია. 30 მაისს იწყება ყველაზე მნიშვნელოვანი და მასშტაბური კონკურსი მასწავლებლებისთვის. 5 ოქტომბერს მთელი ქვეყანა გაიგებს, ვინ გახდება მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს მფლობელი. მომავალი განათლებაშია.